Obedori shemtkhova moxta Kakhetchi Telomshi 72 tslis Tristan Shashiashvili daiqoba. Is kerzo gamozakhebebze elektrikosad mushaobda da elektrogadamtsem khazeb saartebda radrosat denma daartqa da 6 metri simagridan chamavarda. Shashiashvili Telovis savadmqoposhi miqvanis shemde gulpiltvis sundqvis ukmarisobit gardaitsvala. Shemtkhova dges Lado Gudiashvilis chekhshi moxta. Stekis shemde gadglobri mosakhleobas elektroenergia ar miezodeboda ris gamots mat kerzo elektrikosi gamoitsakhes. Momkhtaris gamo Telovelta natsili Kakhetis energodistributsias ყურადღებობაში ადანაშაულებს კომპანიაში კი ამბრალდებებს და პრეტენზიებს არ იზიარებენ. მომხდარზე უკვე დაწყებულია გამოძიება. ჩაუტარდა სათანადო მკურნალობა, თუმცა მდგომარეობა მიუხედავად ჩატარებული მკურნალობის დამძიმდა და პაციენტი გარდაიცვალა ფულ გულფილტვის უკმარისობის მოვლენებით. ორი კვირა რომ გავდა, დენი არ ჰქონდა, ტელევიზორი არ ჰქონდა, მაცივარი არ ჰქონდა, ბავშვი კი რა მომიკვდა ამდენით, იძულებული გავხდი უკვე რომ გამომეძახა ნათესავი შინაურია კაცი, ხო ელექტრიკი. აი ასე იმსხვერპლეს კაცი, აი ამაგად მაგათმა გულხშიომობა და უყურადღებობა, აი ასე იმსხვერპლეს კაცი. სამწუხაროა რომ ეს ფაქტი მოხდა, თუმცა ამ შემთხვევაში კომპანიას არანაირი ალეულობა არ მიუძღვის, იმიტომ რომ ეს იყო კერძოდ დაქირავებული პირი. რაც შეეხება აბონენტს, რომელმაც ეს დაიქირავა, მას ალბათ ჩემი აზრით არ იყო მოთმინება, რომ მისულიყო იქ შესაბამისი სამსახური კომპანიიდან და შეესრულებინა სამუშაოები.